მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, უფრო სწორად ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ორი დასტა. ლოს კარაბეოს გამოშვება. Და ვსაუბრობთ ასე თემაზე. Romel sferoshi gagimartlebt. Ras unda elodot, ras iakhlebs unda elodot, magaritad pirad urtiertobashi, karierashi, biznesshi, finansebshi. Jamtelobis mkhriv, kho, tkveni chanafikris aseve. Vnakhot romel sferoshi iknebit bednieri da romel sferoshi gagimartlebt chemo kargebo. Კიდევ და კიდევ გიმეორებ თქვენს წინაშე ლოს კარაბეოს გამოშვება ორი დასტა, ერთი წრიული და მეორე ესეთი სტანდარტული, კლასიკური. აი ესეთი. ვნახოთ აბა, პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა როგორ ხედავს? Darchit videos bolonde, shelba tkvenze rezonirdes es informatsia, an shelba iseti informatsia gashghirdes, rats zalyan gamogadgebat da zalyan dagekhmarebat. Ese igi vsaubrobt chven ase temaze. Svadasvo sferoebs ganvikhilavt da romel sferoshi geknebat tsarmateba sikharuli da survili sasruleba. Nakhvt. Pirati sagitkhebi. Ratom piradi sagitkhebi da pirveli ratom. Imitom rom es qvelas ainteresebs. Qvelas aktualuri tema piradi sagitkhebi. Meore kariera, finansebi, biznesi. Pirveli piradi sagitkhebi, meore kariera, finansebi da biznesi. Mesame jamtelobis tema. Mesame jamtelobis tema. Da, მეოთხე რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. Ესენი ხომ მე დავაწყე ჩემი ნებით, ხო? Და აი მეოთხე კი ეს უკვე თქვენი ჩანაფიქრია, თქვენი სურვილი. Აი ესე. Პირადი ურთიერთობა. Გამოჩნდა პიროვნება. Თქვენ ქალბატონი ბრძანდებით ალბათ, იმიტომ რომ საწინააღმდეგოს ქესის პიროვნება მოვიდა მამაკაცი, ხო? მამაკაცი, რომელიც მოწყურებულია სიყვარულს, მოწყურებულია რომანტიულ ურთიერთობას, ჩახუტებას ქალთან, ხო? ენატრება ამ ადამიანს აი ესეთი რაღაც გზნობები. გზნობების გაზიარება და გზნობების მიღება. ეს არ არის შემდგარი პიროვნება. Არის უფრო ახალგაზრდა. Ვნახოთ აბა, რა გამოვა ამ პიროვნებისგან და რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. განვითარება. თითქოს აქ სურვილი დაიბადება, რომ ამ ურთიერთობამ რაღაც გაუძლოს ხო დროს. რაღაცები უნდა მოხდეს. Მაგრამ რა ვუყოთ ჩვენ იმას, რომ ეს პიროვნება არ არის ჩამოყალიბებული გრძნობებში? Da, ისეთ ასაკშიც რო იმყოფება, რომ არ უნდა ოჯახის შექმნა, არ უნდა რაღაც პასუხისმგებლობის თავზე აღება, არ უნდა ურთიერთობა, რომელიც ცოტა არ იყოს რთულია, რთულად მიმდინარეობს, გაურკვევლობები იქნება ბევრი და ვნახოთ გაგრძელება, პერსპექტივა ამ ურთიერთობის, პერსპექტივა ვნახოთ. Სტაბილური ურთიერთობა ჩანს რაღაცა პერიოდი და ზოგადად საერთოდ აი ასეთ ურთიერთობას, აი ასეთ სტაბილურ სტაგნაციურ მდგომარეობას მოყვება ხოლმე რეგრესი. Ვნახოთ ამ შემთხვევაში რა მოხდება. Ვნახოთ, შევხედოთ რა მოხდება. Ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე და ძირითადად ვსაუბრობთ რომელ სფეროში გაგიმართლებთ, რომელ სფეროში იგრძნობთ თავს ბედნიერად. Ვნახოთ. Პირადი ურთიერთობა უახლოეს პერიოდში დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის.
ვინაიდან თავიდანვე საფუძველი არ ქონდა ამას. Არ არის ეს ის პიროვნება, ვიზედაც შეიძლება იმედები დაამყაროთ. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა პირად საკითხებ, პირად სფეროში. Უახლოეს მომავალზეა საუბარი და მერე უკვე ვნახოთ. Მერე უკვე თქვენს მერე თქვენ გადადგით ნაბიჯები უკეთესი მომავლისთვის, ხო? Აქ მე ვსაუბრობ რაღაც უახლოეს პერიოდზე და ეს უახლოეს პერიოდი რამდენია, იცით? Აი რაღაც 2 თვე. Შეიძლება არც კი. Შემდეგ ვნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ნახოთ. Კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ძალიან საინტერესოდ ჩანს. Ძალიან საინტერესოდ გამოიყურება ტუზის კვერთხები ჩანს. ტუზის კვერთხები გამართლება, წარმატება, ძალიან ისეთი ნაბიჯები, წარმატებისკენ სვლა, მატერიალური გაძლიერება. ნახოთ აბა. Რა მაგარია, რა ძალიან მაგარია. Ესე იგი, რამდენადაც თქვენ პირად ურთიერთობაში არ გაგიმართლებთ, ხო? Აი რაღაცა უახლოეს პერიოდში. Იმდენად გიმართლებთ ფინანსურად, შემოკარგო. Ნახეთ რა ხდება. Ეხლა ნახეთ, აქ რომ არ გაგმართლებოდათ, მაშინ აქ გაგიმართლებდათ. ხო ხვდებით? აქ რომ ყოფილიყო გამართლება, მაშინ აქ დააკლდებოდა ეს ენერგეტიკა და აქ არ გაგიმართლებდათ. ვის ვიღაცას აწყობს ეს სიტუაცია? ვიღაცას ის აწყობს, ხო? Ამიტომ ეს არის საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევ, რომ თქვენზე რეზონირდება ეს. ეს თქვენ თვითონ შეხედავთ ამას. თქვენ თვითონ ვიზე ვისაუბრებ. Მოკლედ, უახლოეს პერიოდში მაგრა გიმართლებთ. Აი, ვისაც არ გაგიმართლებთ, ვისაც არ გიმართლებთ პირად ურთიერთობაში, იმათ გაუმართლებს აი ფინანსურად, მატერიალურად. კარიერა, ბიზნესი, სწავლა, ფინანსები. Materialuri sizliere. Nabicebis gatatkma cinzulisken. Ai ezeti. Ehla ჯანმრთელობაზე გადავიდეთ. Vigatsas ro aqs ჯანმრთელობის problema ravknat. Matvis informatsia. ჯანმრთელობის problema. Kalbatoni amovida ak kalbatonebistvis. Ehla nakhet ak ra khteba. Ak moiazreba pekhtsime khali. Ფეხმძიმე ქალი ან ზოგადად ქალბატონი, რომელიც ელოდება ბავშვს, ბავშვის გაჩენას, ჩასახვას. Ეს ერთი სხრიფ. Ხოლო მეორე სხრიფ, აქ არის ენერგია. Პლანეტა მერკური, რომელიც ცეცხლოვანი ენერგიებით არის ავსე, ხო? Და ეს ენერგია გავსებთ თქვენ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით საშიშროება არაფერი არ არის. Აბა ნახოთ, შევხედოთ დამატებით ინფორმაცია. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მთავრდება თქვენი და უშოთ რაღაცა პრობლემა თუ არის, ის მთავრდება და ჩანს კარგი გამოჯანმრთელება, მტკიცე გამოჯანმრთელება და სტაბილური გამოჯანმრთელება. Აი ნახეთ. კმაყოფილი ჩანხართ. კმაყოფილი ჩანხართ თქვენ, ვინც მკურნალობას გადიხართ. Ან ვინც ვისაც გაქვთ ეს რაღაც ტაიმაუტი აღებული დასვენების პერიოდი. Ჩანს აქ ენერგიული ადამიანი, დამშვიდებული ადამიანი, აი თქვენ ხართ ეს. ეს ჯანმრთელობის სფერო. Შემდეგ ნახოთ ახლა ბოლოს. თქვენი ჩანაფიქრი, რა თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, აბა ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია აქვს ტაროს. თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი სავარაუდოდ დაკავშირებულია პიროვნებასთან. Რომელიც ამ ეტაპზე ცოტა არის ცივად ჩანს თქვენთან მიმართებაში. ცივად, ცოტა უხეშად, უყურადღებოდ, ძალიან პრინციპულად. ხო, რაღაცა აი ისე ჩანს გაჯიქებული, გაჯიუტებული. ეს ერთი სხრიფ განმარტება, როცა პირად ურთიერთობასთან არის დაკავშირებული. მეორე სხრიფ შეიძლება განვიხილოთ როგორც სიტუაცია. თქვენი ჩაფიქრებული რაღაც ამბავი, სურვილი და რაღაცა ცოტა ისეთი გამკაცრებულ სიტუაციაში მიდის. გამკაცრებული სიცივეა, სიცივე ამ სიტუაციაში. ნახეთ, აი რაღაც ორცა წავიდეთ, აი გაჩვენებთ რა. ხმლების მეფე ჩანს. აქ ეს ადამიანი არის ძალიან ცივი, მკაცრი, დესპოტი. უნდა ის, რაც უნდა,
რაც თქვენ გინდათ, ის არ უნდა ამას. აი თვითონ რაც უნდა, ის უნდა. ამ პიროვნებას ვერ მოულბობთ გულს ცრემლებით. ვერა. ვერავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ესეთია. Მის უკან ღრუბლებიც კი აჭრილია და არასასიამოვნოდ არეული. Შეიძლება რაღაცა ინფორმაციაც იყოს. Ამიტომ თქვენ სიტუაციასთან დაკავშირებით შემოკარგო, მე არ ვიცი ხა თქვენა ჩაიფიქრეთ, ფრთხილად იყავით. Ეს უკავშირდება ამ პიროვნებას, ან ამ სიტუაციას. Ვნახოთ, აბა განვახცოთ ახლა ინფორმაცია. Რას მოგიტანთ ეს თქვენი ჩანაფიქრი? ვაა, რა საინტერესოა. ესე იგი, ხმლების მეფე ხვა მოვიდა, აქვე ამოვიდა ხმლების დედოფალი. წარმოგიდგენიათ? ქალი და კაცი. ცოლქმარი არიან, ვითო? Cum ar geniși nebat cu nesene, estruili. Estruili. Arian, când s-o vreba și a seti vin mebi. Calida, gacit, când s-mi mart, zalen țivat, gans copilul, da, zalen ise, gacrat. Eșeni, șeile bai cu nesene, dedam til mamam tilit cu ni, șoblebi, șeile bai cu nesene, am bebia, babua. Ან რა ვიცი, ახლობლები, ან ნაცნობობაში ვინმე არ არის, ცოლქმარი, ან შეიძლება ცალკე ავიღოთ, ცალკე მამაკაცი, ცალკე ქალბატონი. Მოკლედ, ამ ორ ადამიანს აი რაღაც თვალი აქვს დადგმული თქვენზე. თქვენს ბედზე, თქვენს ცხოვრებაზე, თქვენზე, ზოგადად. რატომ იცით? Ეს ორი ადამიანი არ არის ბედნიერი რა. არ არის ბედნიერი, თავიანთი რაღაცა პირადი ცხოვრების გამო არიან გამწარებულები და განაწყენებულები და ნუ რაღაცნაირად უნდათ რომ სხვას გაუმწარონ ცხოვრება. Სხვაც დაგროზონ ისე და სხვაც დააფიქრონ ისე, როგორც თვითონ არიან. არ ჩანან ისინი, უფრო იცით რა ძიწვევენ, ენერგოვამპირები არიან. არ მიაქციოთ ყურადღება ამ პიროვნებებს, იმიტომ რომ ესენი ნადირობენ ენერგიებზე. Ეგრეთ წოდებული ენერგეტიკული ქანქარები, ხომ ამიხსნია მე თქვენთვის, აი დემონები როგორც ენერგეტიკული ქანქარა, როგორც დემონი. ესენი არიან ერთგვარი დემონები თქვენს ცხოვრებაში, რომლებიც ნადირობენ თქვენს ენერგიაზე, ამიტომ დაეხსენით, ეცადეთ ყოველთვის, როცა დაიწყებენ ლაპარაკს, რომ თქვენ გაყვიდეთ მეორე ოთახში. ან გაიღიმეთ, ან ლაპარაკი დაიწყეთ სხვა თემაზე. Რომ აი ამ ხალხის მიზანი რომ გამოგლიჯონ თქვენ და გამოიტანონ თქვენგან ენერგია, ჩაუვარდეთ ნაცარში ეს ჩანაფიქრი, ეს კოვზი, რომ ჩაუვარდეთ ნაცარში, ხო იცით ესეთი გამოთქმა რომ არის, ეცადეთ რომ მათი ყურადღება სხვა რამეზე გადაიტანოთ. ასეთნაირად თქვენ დაიცავთ თქვენს თავს. Ხო, აი ასეთი სიტუაცია არის. Ახლო მომავალში, ეს არის ახლო პერიოდი, შეიძლება ერთი თვე, შეიძლება ორი თვე, რაღაც აი ესე. ესე იგი, კიდე რეზიუმეს სახით გადავავლოთ თვალი. Პირად ურთიერთობაში. Პირად ურთიერთობაში ჩანს ასეთნაირად. ფინანსურად გიმართლებთ ძალიან, მაგრამ ჯანმრთელობის მხრივაც ძალიან კარგად გიმართლებთ და გაჯანსაღებული ჩანხართ. Და რა შეეხება თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით, მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. სხვადასხვა სფეროში გამართლება და სხვადასხვა სფეროში როგორ ხედავთ ტარო. აი ამაზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება და აი ასეთი პოზიტიური ინფორმაციით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი, მე ვიქნები ტაროლოგი და ტარო. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.